მამაკაცის ვარცხნილობა ამ თმას რა უნდა შემაწუხა უკვე. მამაკაცის ვარცხნილობა მეგობრებო წავიდა. მე არ მომწონს მეცხრეზე. ნორმალურია, კაია კი მესამეზე. სიმართლე გითხრათ, ესეც ისე რა, მერვეზე. აა, კაი მეოთხეზე, არა უშავს. ესეც კარგია, კი ბატონო, ლამაზად აქვს. ამას რა მოუვიდა? შენ რა მოგივიდა? ეს ის არ არის? მარტო სახლში? ის არ არის? დენიელ რედკლიფი? თუ მეშლება? არ ვიცი. მითხარით აბა კომენტარებში. მეექვსეზე, ზემოთ მინდა რამე ძალიან, იყოს ეს პირველზე, კი. იყოს ნამდვილად. მეშვიდეზე და აუ რატო მეათეზე, რატო მეათეზე, რატო მეათეზე, სხვა გზა აღარ მქონდა. რა გიყო, კაი. იმედია მაპატიებს. სხვა გზა არ აქვს. ბევრი ლაიქები და ბევრი კომენტარები, 500 ლაიქი, 500 კომენტარი, რა თქმა უნდა და გამიზიარეთ, აბა თქვენ იცით. კომენტარებში ბევრი სტიკერები და პაკა. დროებით.